მე შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში შტეფან ფულე უკვე ბათუმში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციაზე იმყოფება, სადაც ცოტა ხნის წინ სტუმრებს მიხეილ სააკაშვილმა მიმართა. პრეზიდენტმა საქართველო გერმანიაზე, საფრანგეთსა და რუსეთზე უფრო უსაფრთხო ქვეყნად მოიხსენია. იუსტიციის სახლი კი სწრაფი და ეფექტური მუშაობისთვის შეაქო. საქართველოს ევროპული გზა-ევროკავშირი და მისი ევროპელი მეზობლები, ასე ჰქვია საერთაშორისო კონფერენციას, რომელიც ბათუმში დღეს დილით გაიხსნა. ღონისძიებაზე დასასწრებად ბათუმში სტუმრები ევროკავშირიდან და ევროპარლამენტიდან ჩავიდნენ. კონფერენციაზე იმყოფება მოლდოვის პრემიერ-მინისტრიც. But I think it was also a great thing for other. საქართველო უნდა გახდეს თანამედროვე ევროპული ქვეყანა ევროპული არჩევანით. ამის სწრაფებაზე ჩვენი მიღწევებიც მეტყველებს. ადრე ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე კრიმინალური, კორუმპირებული და სასოწარკვეთილი სახელმწიფო სოფლიოში. თუმცა ამის დამარცხება ამ წლებში შევძელით. როდესაც საუბარია ესეთ პატარა ქვეყანაზე, როგორიც საქართველოა, ეს მახასიათებლები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უამრავი კვლევა ვიცით, რომლის მიხედვითაც ადრე საქართველო კრიმინალურ ქვეყნად სახელდება. დღეს კი კვლევები აჩვენებს, რომ საქართველო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა.